მწვრთელი უნდა გრძნობდეს რისი მიმღებია მრევლი. Უნდა დავაკვირდეს ადამიანს რისი მიმღებია, რისი მიმღებია იმ მომენტში. Შეიძლება იმ წუთში რაღაც მცირე მიიღოს და მცირეზე დაგთანხმდეს და შემდეგ უკვე რო გავა პერიოდი და ცოტა გაძლიერდება სარწმუნოებაში, უფრო მეტად და უფრო მეტი მოგისმინოს და უფრო მეტი მიიღოს. ამიტომ სიბძნე არის ყოველთვის საჭირო. Ამიტომ ამბობენ წმინდა მამები, რომ მოძღვარი კეთილგონიერიც უნდა იყოს, ამატო განათლებულიც უნდა იყოს, წმინდანი, არამედ კეთილგონიერიც უნდა იყოს. Და ზოგიერთი წმინდა მამა მრავალთვალიან ქერუბიმებს ადარებს მოძღვარს, იმიტომ რომ მრავალი თვალი იმხრივ, რომ ყველაფერს უნდა ხედავდეს, ყველაფერს უნდა გრძნობდეს. და როგორ ამბობენ ისიც, რომ არამატო მრევლს უნდა აკვირდებოდეს, ვინას სულიერ მდგომარეობაშია. Ცნობის მოყალეობის გამო კი არა, ღმერთმა დაიფაროს, არამედ იმიტომ, რომ რაღაცნაირად მათი გამოსწორებისთვის იზნოს, არამედ საკუთარ თავსაც ყურადღებით უნდა ადევნებდეს. აი ამიტომ უნდა ქონდეს მას მრავალი თვალი და მრავალი კუთხით უნდა სწავლობდეს საზოგადოებას და ადამიანთა მდგომარეობას.